მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 4 შაბათია, 9:09, რაც იმას ნიშნავს, რომ ეთერშია გადაცემა სიცილის დეტექტორი და მე, მისი მუდმივი და სრულუფლებიანი წამყვანი ბიძინა მახარაძე გახლავართ. მოგეხსენება წინა დღეებში იმდენი მნიშვნელოვანი რამ მოხდა ქვეყანაში, რომ ბევრი ვიფიქრე, რითი დამეწყო დღევანდელი გადაცემა, ისე რომ რომელიმე პოლიტიკოს არ წენოდა. ამიტომ დავიწყე ბანდაზით. ჩემი ცოლის ნათესავი, ჩემი ნათესავი არ არის ირაკლი ღარიბაშვილი. თქვენ არ გწმინიათ მე უცნაცავი არ არის ნათესავი. ერთი წამით კარგი იდეა მომივიდა. ბოდიში დაწვედი? ეხლა ცოლს დაურეკა? ალო, დალი. იცი რა, ლეილა, იზოლდა, ნარგიზა, თამარა და ნურზარი არ დავინახო ჩემთან სახლს. რატო? რატო და იმიტომ რომ ჩემი ცოლის ნათესავი, ჩემი ნათესავი არ არის. ო, რა. ტელევიზორს არ უყურე? არ უყურე კაცო მინისტრს. რის მინისტრს შინაგან საქმეთას. ო, და ეგრე. ო. ბიჯოს. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი. ძლივს არ მომიშორე კაცო ეს ტყუილი ნათესავები. სხვათა შორის რუსთავი 2-ზე უკვე დაიწყო ახალი სერიალის ჩემი ცოლის ნათესავების გადაღება. გაგიკვირდებათ და ნაციონალების დაკვეთით. ირაკლი ღარიბაშვილმა ასევე თქვა, რომ ჩემი მიზანია გავაჯანსაღო და გავაახალგაზრდაო შინაგან საქმეთა სამინისტრო. არ გვინდა ეს შევარდნაძისდროინდელი ძველი მსუქანი და არც სააკაშვილის განხდარი და მელოდი პოლიციელებიო. ახლა ახალგაზრდების დროა. ჩვენამდე მოვიდა ინფორმაცია, რომ ახალი ინსტიტუტი შემოაქვს საპატრულო პოლიციას. ბავშვი პატრული. ასევე ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ 19 აპრილს აქციაზე არც ხალხს დავარბევთო. არც ვინმე გაილახება ამაზე გაბრალდნენ ნაციონალები. გიგი უგულავამ სპეციალურად შევიგერე კოსტუმი ნასროლი კვერცხი რომ უხდებაო და რა შეა საქმეო ჩიორამ სპეციალურად ვარჯიშობ ცხვირიდან მარტივად რომ სისხლი წამომივიდესო და ცივილ-კივილის კურს გავდივარო ვანო მერაბიშვილა რას ქვია არ გაგვლახავთო ჩვენ რო გცემდით და გარბევდით კარგი იყო ხო და კეთილინებეთ და დაგვარბიეთო 20 გვერდიანი წერილი გვაქვს უკვე დაწერილი ევროსაბჭოს სახელზეო მარტო გიგანასარიძე არ აღშფოთებულა მაგას ვენაცვალი კაი ისე ვიღაცას გავალახვინებ თავს და ისე მოვალ აქციაზეო ჟურნალისტებთან შეხვედრის დასასრულს ირაკლი ღარიბაშვილმა აქეთ დაუსვა კითხვა ჟურნალისტებს. ასეთ წავე შეკითხვებს რომ მისვამთ. წინა მინისტრს რატომ არ უსვამდითო? როგორ არა, იმასაც უსვამდითო. ის ისე ლაპარაკობდა პასუხებს ვერ გებულობდითო. სხვათა შორის წინა მინისტრი ჟურნალისტებმა საკმაოდ უხერხულ სიტუაციაში გამოიჭირეს. ვანო მერაბიშვილმა ჟურნალისტებთან თავი არიდა შეკითხვებს. ნუ მიღებთ სიგარეტს, უნდა მოუკიდო და რეკლამას ნუ გაუკეთებთო. ბატონო ვანო, სანაკოებმა აღნიშნა, რომ თქვენთან შეხვედრა უნდა, რომ თქვენ არ ხვდებით მას. რა სიტყვით ამასთან დაკავშირებით? შეხვდებით? ის არის ხა სიგარეტს უნდა მოუკიდო, რეკლამას ნუ გაუკეთებთ სიგარეტს შეიძლება. და კითხვაზე რო გითხრათ, გირბიანთან დაკავშირებით, ფიგურირებთ საქმეში, თქვენ თუ მიხვალ პროკურატურასთან თუ ითანამშრომლებთ ამასთან დაკავშირებით. ბატონო, დღეს პრემიერმა განაცხადა საკონსტიტუციო ცვლილებებზე თუ არ დაგთანხმდებიანო ევროპასთან და ამერიკასთან შერწყმებიანო ესე ვთქვათ ფორმულირება. ამასთან დაკავშირებით თუ გაანგეთ. სადღაც გაქვს? ბატონო, ანუ კომენტარს არ გააკეთებთ? ესენიც ვერ მიხვდნენ და დაიწყეს გადაღება ამ ხელა ჟურნალისტი ხალხი ხართ. როგორ ვერ უნდა მიხვდეთ რომ ვანო სიგარეტს რო ეწევა სახლში არიციან და კამერებს ემალება. ამ კვირას მე და საზოგადოებამ იმდენი პოლიტიკური ანდაზა მოვისმინეთ რომ არ შემეძლო ანდაზების ხუთეული არ გამეკეთებინა. მიშას კითხეს რატო ხარ პრეზიდენტიო და გამდიჟდა ვარო. კარგი ნაციონალი პოლიტპატიმრის ხელს არ დაირტყამსო. როცა ხშია ზაქარია, პარლამენტარობაც შაქარია. თბილისის მერი შინარ ვარგოდა და სტრასბურგებში გარბოდაო. ბენდუკიძე რო გადაბრუნდება, აგრარული უნივერსიტეტი მერე გამოჩნდებაო.
საქართველოში ისეთი ქარი იყო, რომ სახლებს სახურავები გადახადა. ჩემს სახლსაც გადახადა სახურავი, სამაგეროდ. უკეთესი და ფეშენებელური ვილის სახურავი დაახურა. ამაზე ნათქვამი, ზოგი ჭირი მარგებელი იყო. ისე 1-2 ასეთი კარიც და პარლამენტს კონსტიტუციური ცვლილებები აღარ დაჭირდება თავისი ჩამოა თბილისში. ისე მართლაც ისეთი საშინელი ქარი იყო, ზაქარია ქუცნაშვილი ქუთაისში იყო და თმებს ზესტაფონში ივარცხნიდა. 111 გააჩერე მარჯვნივ. ჯეტა გააჩერე. ქალბატონ მარიკა, გილოცავთ 8 მარტს. გამარჯობათ, მოგესალმებით, პატრონის ვიქტორი მიხეილ ხაჩიძე. 8 მარტს გილოცავთ, ხავარს დაესარით. მშვიდობით გევლოთ. სხვათა შორის ერთი ჩემი ტყუილი ნათესავია, ჩემი ძოლის და რა. ხო და 8 მარტს ბედნიერი სახით მოვიდა სახლში და ბედნიერად განაცხადა, რომ პატრონმა 200 ლარიანი ჯარიმა გამომიწერა, სამაგიეროდ ვარდების თაიგული მაჩვკაო. ქალთა საერთაშორისო დღე მართლაც დახუნძლული იყო პოლიტიკური თუ შოუს ელემენტებით. მაგალითად, ცნობილი პატარა ბიძინა, ოლეგ იაძე კასპში 8 მარტს შეხვდა კასპელ ნაცმოძრაობის ქალბატონებს და ერთ-ერთ თანამშრომელთან ერთად ვალსიც კი იცეკვა. ეხლა ზის და ელოდება ჟიურის გადაწყვეტილებას, გადაიყვანენ თუ არ გადაიყვანენ შემდეგ ტურში. ოლეგ იაძემ ამის მერე განაცხადა, რომ ცეკვით გამოუცხადა ნაციონალურ მოძრაობას კოჰაბიტაციაო. მოდით ვნახოთ ოლეგის ცეკვაბიტაცია. კარგად მოგეხსენებათ, რომ პრემიერმა მინისტრებს ხელფასი 12%-ით შეუმცირა, მაგრამ მერის 100 ლარიანმა ვაუჩერმა სულზე მოუსწრო, თუ არა რა უნდა ეკნათ არ ვიცი. გუბას სანიგიძემ კი შვებით ამოისუნთქა, კიდე კაი მინისტრი არ ვარო რა. რო გაიგეს ნაციონალურმა მინისტრებს ხელფასები შეუმცირესო, გამართეს ეგრევე ბრიფინგი. ხალხო, რას გვიშვებიანა? ჯერ მინისტრებს შეუმცირებენ ხელფასს, მერე პარლამენტარებს, მერე სახელმწიფო ყველა ჩინოვნიკებს, ამ ფულს აიღებენ და თქვენ დაგირიგებენ. ამიტომ გამოდით ყველანი 9 აპრილს აქციაზე და ერთად გავილაშქროთ ამ უსამართლობაზე. თავდაცვის მინისტრს ირაკლი ალასანიას სომხეთში ვიზიტის დროს ოფიციალური დახვედრა მოუწყვეს. სომხეთის სამხედრო ორკესტრმა ქართული სიმღერა დაუგრა და თან იცეკვა. ისე საინტერესოა, ხო? მოდით ვნახოთ ეს ვიდეო. ცეკვა სიმღერის ბოლოს ალასანიასთან მივიდა ორკესტრის ხელმძღვანელი და უთხრა აირჩიე, ან ეს ცეკვა მუსიკა იყოს თქვენი, ან ვეფხის ტყავსანია. სხვათა შორის სამცხე ჯავახეთში მცხოვრებმა სომხებმა წამოაყენეს საკითხი, რომ რეგიონში სომხურ ენას ოფიციალური ენის სტატუსი მიენიჭოს. ამაზე გაბრაზდნენ ჩინელები. ჩვენ რითი ვართ თქვენზე ნაკლები, თუნდაც საქართველოშიო ჩვენც გვინდა ეგაო. მოკლედ, სანამ ქართველები ჩვენს ქვეყანაში ჯერ კიდევ უმრავლესობაში ვართ, მოდით ნახოთ ლილის გამოკითხვა. ლილი! ანდაზა თუ გამოცანა, ტყუილი თუ სიმართლე, მეტსახელი თუ კლიჩკა, რუსული თუ ჩინური, ყველაფერი, რასაც ხალხი ფიქრობს, ყველაფერი, რასაც ხალხი განიცდის. სახალხო პასუხები, სახალხო კითხვებზე. ხალხი ხალხის ხმას ირჩევს.
ჩინელებმა გადაწყვიტეს კახეთის ერთ-ერთ სოფელში გამოაცხადონ ავტონომია და ამ სოფლის ოფიციალურ ენად გამოცხადეს ჩინური. რას ფიქრობთ ამასთან დაკავშირებით? ჩინელის ყველა სიტყვა არ შეიძლება დავიჯეროთ და არც შეიძლება გავაჟღეროთ არც ჟურნალისტებმა. მე თვითონ ჟურნალიზმის პედაგოგი ვარ, მაგრამ მაგრამ ჩინეთი ეხლა თუ დასაყრდება, თუ წინება იბოძონ და ისწავლონ ის ქართული ენა, რაც მიებებდება. ყველას გაუმარჯოს თავის მიწა-წყალს. ეს ბლეფია რა, ეს მე მგონი არასოდეს არ იყო და არასოდეს არ იქნება ეგრე. არ გადამრიოთ, კაცო. რა აზრის ვარ და ძალიან უარყოფითი აზრის. ახლა ჩინელების ავტონომია გაგვაკლდა რა. ჩინელებმა რომ კახეთში ავტონომია გამოაცხადონ, ან ჩინური სახელმწიფო ენა თავისი არა, მე რა მოხდება უკვე თავის მომავალზე ცუდად აისახება ეგ უეჭველივით. საქართველოს მოსპობა უნდა. ვიღაცებს არ ვიცი, ვის გითხრათ. აი რატო გამარჯვებული ისეთი ხადი და თუ სომხეთში ვიზიტის შემდეგ ალასანია აზერბაიჯანში გაემგზავრა. საკმაოდ ხასიათოდაც გამოიყურება და ამიტომ აზერბაიჯანელებმა კითხეს, რატო გაქვთ მოწყენილი სახეო და ალასანიამ აღარ მახსოვდა ხელფასები რომ შეგვიმწირეს და სომხეთში დამკვირვებლებს მექანიკურად 20 ლარიანი ჩაუგუჭეო. მიშა სააკაშვილი ისეთი აქტუალური კაცია რომ კიდევ ერთი მეტსახელი შეერქვა. აბა მოდით ვნახოთ რა სახელია ეს. ცნობილია მიზეზი. ჩემის აზრით ეს გახლავთ ბატონი მიხეილ მაბნე, რომელიც თავისი გაუგებარი ვიზიტებით ევროპაში იწვევს ასეთი ტიპის პასკვილებს. მიშა ბავნეს გაახსენდა უცებ რომ მართალია ვადაგასული, მაგრამ მაინც საქართველოს პრეზიდენტია და 9 ელჩის დანიშვნის შესახებ გამოსცა განკარგულება. მერე დაიწყო ისე ადრე რო იცოდა, ხო ხედავთ, 9 კაცი დავასაქმეთო, 9 კაცი კიდევ 9 კაცი უდგას უკანო, იმათ კიდე 18-იო, იმ 18 იქით 36-იო, მოკლედ ბევრი რო აღარ გავაგრძელოთ. მიშას იმ 9 კაცის დასაქმებით რო დავთვალეთ 192 კაცი დაუსაქმებია. ამის შემდეგი განაცხადა მთავრობა იტყუებაო. თქვენ რა იცით რომ იტყუებოდა მიშა ბავნეს გაეცინა თავის საფირმო სიცის. ეგეთი მასწავლიან მე ტყუილებს კაცი საერთაშორისო ტყუილი ვარო. დიდი სიამოვნებით დავიჯერებდით ბატონო მიხეილ, მაგრამ ვადაგასული როგორი სანდვა თქვენც კი იცით. მოდით ვნახოთ ლილის გამოკითხვა ამასთან დაკავშირებით. მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა მთავრობა იტყუებაო. თქვენ ეზით რომელი მინისტრი იგულისხმა მან და რატომ? ნუ მგონი არც არ მოიწონს. შე გამოუსწრე ხალხი ასაკეთებს და შე დაგეთებენ და მე მგონი არც არ მოიწონს. სააკაშვილი აღარა გასაჩერებელი. მე მომატყუა. ძალიან აპოლიტიკური ვარ, ვერაფერს ვეთქვით. და მაგას უკვე ფობიები აქვს რაღაცა და ვერ არის ჭკვაზე მე რომ მკითხოთ. მთავრობა თუ იტყუება, ესე იგი არა მოიცადე ჩამოვაყალიბებ კარგად. მოიცადე მიხეილ სააკაშვილმა თქვა რომ მთავრობა იტყუებაო, ხო? არ ვიცი. ვარა ვიცი. მე საერთოდ არ მიმაჩნია რომ შეიძლება მინისტრი იტყუებოდეს. ვერ წარმომიდგენი. ვერ გავაკეთებ მაგ თემაზე კომენტარს. რატო უნდა იტყუებოდეს? ეს ძალიან ცუდი შეკითხვა. არ ჩაწერო. თვითონ მაგათი ამბავი მე ძალიან აპოლიტიკური ვარ და საერთოდ ტყუილი ყველა მთავრობას ახასიათებს, მაგრამ მიხეილ სააკაშვილი რო აფასებს, ეგრე ცოტა უფერხულია. მიხეილ სააკაშვილს ერთ-ერთმა პოლიტოლოგმა შეარქვა მავნე. თქვენ რომელ სახელს შეურჩევდით? არ უნდა შეურაცხყოფა მივაყენე. დაბნეული კაცი და თავშეყვარებული კაცი, თავის თავზე შეყვარებული კაცი. აუქნა ჯერჯერობით პრეზიდენტია. რაღაც ძალიან შესაფერი სახელია, მე მგონი მეტი რა მოვიფიქრო. მავნე არა, არ ვიცი, მავნე უფრო არა, მაგრამ სულელი. ანწერწედა. მიხეილ სააკაშვილს ერთ-ერთმა პოლიტოლოგმა შეარქვა მავნე. თქვენ რომელ სახელს მოვიფიქრებდით? რაში? ბამზე? მავნე. არა მე მთლად მასე არ გავწირავ. სახელების შერქმაში საერთოდ ლეიბორისტები მაგრები არიან და ალბათ მათგან უნდა მიიღოთ უკეთესი პასუხი. არ ვიცი მე რა შევარქნა. მიხეილ სააკაშვილზე ერთ-ერთმა პოლიტოლოგმა თქვა რომ მავნეაო და თქვენ რაზედვეთ სახელს შეერქვათ? დიახ, თქვენ რაზედვეთ სახელს მოვიფიქრებდით?
დაუნდობელს. კიდე უფრო ვადაგასულმა ედუარდ შევარდნაძემ განაცხადა, რომ 19 აპრილის აქცია ნას მოძრაობისთვის და სააკაშვილისთვის ბოლო იქნებაო. ბოლო ჩვენი მტრისთვის იყოსო, უთხრა რუსთავიორის ჟურნალისტმა შევარდნაძეს გაეცინა, მეც მაგას არ გეუბნებოდითო. პარლამენტში ოპოზიციიდან პრეზიდენტის უფლებამოსილების შემამცირებელი კანონპროექტის განხილვას ზოგი ვერ ესწრება და ზოგი არ ესწრება. მოკლედ, ნაწილმა განაცხადა, რომ პროტესტის ნიშნადო და ნაწილმა, რომლებიც პერსპექტივაში ოცნებაში გადასვლას გეგმავენ, რასამოდ ქალაქში ისეთი ვირუსებია, რომ ავადვართო. სამაგეროდ კაიჯანზე იყო კობა დავითაშვილი. გოლფის თამაშით ირთობდა თავს პარლამენტის ვერანდაზე. მოკლედ 2 საათი ითამაშა კობამ და ვერც ერთი ვერ ჩააგდო და კაფრაზებელზე შევიდა სხდომათა დარბაზში და ახალი ინიციატივა გააცნო პარლამენტ საქართველოში გოლფის აკრძალვის კანონპროექტი როდის უნდა განვიხილოთ. მოკლედ ყველა საქმეშია, მაგრამ ნაგულავები უგულავა კი არის უსაქმოდ და საქმე გამოიშენა სხვადასხვა მოხსნის ამ თავის დანიშნულ გამგებლებს მერე ისევ დანიშნავს მოხსნის დანიშნავს. მოკლედ 2 შაბათს, 4 შაბათს და პარასკევს ხსნის, 3 შაბათს, 5 შაბათს და შაბათს ნიშნავს. კვირას ესეც ისვენებს და ისინიც. თურმე იგი გიგი ხათუნა ბერძენიშვილს ნიშნავს ერთ-ერთი რაიონის გამგებლად. ხათუნა ბერძენიშვილი ვინც არის, ვინ არის? გაგაცნობთ. სააკაშვილის დროს ეს იყო იმედის საინფორმაციო უფროსი, მზის საინფორმაციო უფროსი, რუსთავიორის საინფორმაციო უფროსი, ბოლოს ბრეჟნევის დროის საზოგადოებრივი მაუწყებლის საინფორმაციო უფროსი. ანუ ეხლა თქვენ გადაწყვეტიათ, ხათუნა ბერძენიშვილი გამგებელი იქნება თუ დამბოლებელი? ქალაქის მერი გიგი უგულავას სტრასბურგში გაემგზავრა. ბატონი მავნეს საყურადღებოდ მინდა ვთქვა, რომ მქონი უგულავა ლეიბორისტებში გადადის. აბა რა უნდა ოპოზიციონერ ჯიბე გაფხეკილკა სტრასბურგში. სამოდელო სააგენტო ნატალიმაც გამოიჩინა საქმე. ჩაატარა აქცია საქართველოს დემოგრაფიული განვითარებისათვის და რუსთაველის გამზირზე 50-მდე საპატარძლო კაბაში გამოწყობილმა მოდელმა ჩაიარა. პირველი მხარდაჭერები ვართ საქართველოს დემოგრაფიული აღორძინების ფონდის. მათი მხარდაჭერას ვუცხადებთ. ეს არის ფონდი, რომელიც იზრუნებს მომავალში მრავალშვილიან დედებზე. მე მგონი მარტო ჩავლა არუშველის მაგ საქმეს. ენერგეტიკის მინისტრმა განაცხადა, რომ დენის ტარიფი კიდევ შემცირდება 10%-ით, მერე კიდევ შემცირდება 5%-ით, მერე კიდევ მოკლედ. ესენი იმდეს იზამენ, აქეთ გადაგვიხდიან პლუს დენის მოყარებისთვის. საქართველოში მიმდინარეობს ევროპის ჩემპიონატი ჭიდაობაში და ამასთან დაკავშირებით ბიზინა ივანიშვილი ჭიდაობის საერთაშორისო და ევროპის ჭიდაობის პრეზიდენტს შეხვდა. იმათ ძალიან მაგრები ხართ. ამ ბოლო დროს საქართველოში დიდი ყურადღება ექცევა ჭიდაობას. რასაბო? ძალიან მოგვეწონა ლუკა კურტანიძის და კობა დავითაშვილის ჭიდაობებიო. და ყველაზე ძალიან იზვიხარია, რომ კასპის რაიონი ტატამიო. გამოვიდა ახალი პოლიტიკური განცხადებების გაზეთი სიტყვა და უფრო მეტი დაპირება. გთავაზობთ ამ გაზეთში დაბეჭდილ ზოგიერთ განცხადებას. 25 წლის პატიოსანი მანდილოსანი გავიცნობ 40 წლამდე სიმპათიურ მამაკაცს მასთან კოჰაბიტაციის მიზნით. 5 თვის პატარა საპარლამენტო უმრავლესობას კონსტიტუციური ცვლილებებისათვის სასწრაფოდ ესაჭიროება რეზუს უარყოფითი ნაციონალი დეპუტატის ხმა. გთხოვთ გამოგვეხმაუროთ ქვეყნის გადასარჩენად. ვიგონებდა გამაქვს სულელური კანონები. დამირეკეთ 10-19:00 იკითხეთ კობა. ვარ 30 წლამდე
სიმპათიური ნაციონალი მამაკაცი. გავიცნობ 25 წლამდე მეოცნებელ ამას გოგონას 9 წლიანი ურთიერთობებისათვის. ვინც სიცრუეში ცხოვრებისათვის მზად არ ახართ, ნუ გამომეხმაურებით რა. სამეჯლისო ცეკვების სტუდიო ODS, ანუ Oleg Dancing Studio აცხადებს მიღებას. შეგასწავლით ვალს, ჩაჩაჩას, რუმბას და დარწმუნდებით რომ Oleg Dancing Studio თანცპოლია, თანცპოლი. იყიდება 20 ოთახიანი ბინა თავდაცვის სამინისტროსთან ახლოს. ჯაკუზით შეხები რომ ესხება ისეთით, ვაშლის სათვლელი დანით, შენირებით, ზონდერებით, ვისკის სავსე და ცარიელი ბოთლებით, ცოცხებით, ქალებით, ან იცვლება გდანის ციხეში 2 ოთახიან საგანზე ევრორემონტით. მოიკითხეთ გაზეთის სიტყვა და უფრო მეტი დაპირება ყველგან. დღეისათვის სულ ეს იყო ჩემს ხელთ არსებული სასაცილო ინფორმაცია. მეგი გემშვიდობებით პარასკევამდე და გირჩევთ მუდამ ჩართული კონდეთ თქვენი სიცილის დეტექტორი.